მოიწიეთ, მოიწიეთ. კარგია. დიმა. აბა ლაშა რავი, პირველ რიგში მოგილოცავთ. კვირაცხოვლების წყინვალე დღესასწაულს გვარამდე თქვენ ჩვენ ყველას. ყველას. შემდეგ ილიას მიულოცავ ყველანაირ მშვიდობა. რაც შეეხება თვითონ კუნძულს, გოგოები დიანას ვენები ასპარეზობენ, იციან ბიჭებიდან შავი, მაისა და თუშა გავ. მწვრთნელებიდან გუნდს გაიყვანს ამბაკო ავალიანი, გუნდის კაპიტანი ჩვენი გურამ თუშიშვილი. დანარჩენი ბიჭებო, გოგოებო, მე უბრალოდ ვარ ახტოვანებული რიგით, ხო? გუშინ ჩვენ რაც შევძელით, ეს ილიას მარტო გამარჯვება არ იყო, ეს იყო ჩვენი ქართული სულის როგორი გამარჯვება, იცი რომ როცა ჩვენ ერთად ვართ, გამორიცხული ვერავინ ვერ გვაჯობებს. ვერავინ ვერ გვაჯობებს. ხანდახან ჩვენ ერთად ყოფნა გვიჭირს, მაგრამ რაკი შევძლებთ ხოლმე რომ ერთად ვიყოთ. აქ შემთხვევაში ქართველებს ვერავინ დაამაწყებს. დღეს ის დღეა, როდესაც შეგვიძლია რომ ეს კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ. ძალიან მაგრები ხართ. უბრალოდ მიეცით თქვენ თავს უფლება, რომ ეს სიმაგრე და ეს სიძლიერე გამოავლინოთ უკან. დედას ყვიცხობ მაგალითად. შავი, შენ ვაფშე ლეგენდა ხარ. ვიცი, თუშა. ძალიან მაგრები. და არაფერი არ გვირა, აი ერთმანეთის ზრუნვა რაში გამოიხატება, იცი? ჩვენ ჩვენი მაქსიმუმი გამოვავლინოთ, დანარჩენი თავისი დროა ყველაფერი. მოგვიკიაკიდეთ, წაგვიკიაკიდეთ, ამით ქვეყანა არ დაიქცევა, მაგრამ ეს ერთად ყოფნის განცდა რომ ვაჩვენოთ, მარტო ჩვენთვის ძიუდოსთვის კი არ არის მაგარი, ჩვენი ქვეყნისთვის არის მაგარი, რომ ყველას მაგალითი მივცეთ, რომ ქართველები მიუხედავად იმისა, რომ მცირე რიცხვით ვართ, ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენი განსაკუთრებული ადგილი გვეთავსოს მსოფლიოში და ეს შეგვიძლია. მადლობა დღემდე იყო და გაუმარჯოს დღევანდელ დღეს, რომელიც სხვადასხვა დღეს კიდევ უფრო მაგარს მოგვიტანს რა. დიდი მადლობა ყველას. საქართველოს გაუმარჯოს! გაუმარჯოს! გაუმარჯოს!.